საღამო მშვიდობისა, მეგობრებო, თხოვთ შემოგვიერთდეთ. რამდენიმე ადამიანი შემოვიდეს და მინდა სასწრაფო ინფორმაცია მოგაწოდოთ. ჩემთან იმყოფება აქ ახლა აკადემიკოსი ქალბატონი თინა თოფურია და სურს რომ მოგაწოდოთ ძალიან აუცილებელი ისეთი ინფორმაცია, რომელიც ეხება მოსწავლეების ჯანმრთელობას. Aba შემოვიდეს ვინმე და მაცნობეთ და 15 წუთ დავაცავ და საკმაოდ მერე ბევრი მაყურებელი გოყოლებ. მანიშნეთ აბა ვინმე ხმა ისმის და ხო არის ვიღაც შემოსული უკვე. მოკლედ მეგობრებო, გუშინ ქალბატონი თინა თოფურია, იცით თქვენ მას წარდგენა არ ჭირდება, აკადემიკოს ქალბატონი თინა თოფურიამ გააკეთა გუშინ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მიაწოდა მოსახლეობას, რომელიც ეხება მოსწავლეების ჯანმრთელობას, მაგრამ მაშინ დაბლოკეს და ეხლა ჩვენ ერთად ვიმყოფებით და მას სურს რომ ეს ინფორმაცია გაავრცელოს. ყველას თხოვთ ეხლა ვინ შემოხვალთ, აი ეს ლაივი გააზიაროთ. Მე ახლა შევატრიალებ კამერას და ქალბატონ თინას ჩავთავ და მოусმინეთ. ყველას გთხოვთ ეს სასწრაფო ინფორმაცია გასავრცელებელი. აბ ქალბატონ თინა ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით ბატონო დავით, მოგესალმებით მეგობრებო. საქმე იმაშია, ჯერ ერთი მინდა დიდი მადლობა უთხრა თავისუფალ არხს. იმიტომ რომ 4 წლის განმავლობაში ეს არხი მაძლევდა საშუალებას, რომ ელაპარაკა სიმართლე და მომეტანა თქვენთვის ინფორმაცია ვაქცინების და მათთან დაკავშირებული საშიშროების შესახებ. და დიდი მადლობა ბატონ კახაკუკავასკიდა და თქვენ ბატონო დავით და ჭაბუკაშვილსაც არანაკლები სწვილი მიუძღვის ამ ყველაფერში. და ჩვენი ომი სამწუხაროდ გრძელდება და ახლა იწყება ახალი ეტაპი კიდევ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ერთობა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გქონდეს საშუალება, აი ამ თავისუფალ არხის სახი, თუ არ დაგვიტეტეს ესეც, კარგი იქნება ძალიან. იმიტომ რომ ასეთი სამთავრობო და არასამთავრობო არხები არ არიან დაინტერესებულები, რომ გააშოთონ ის, რა თქვენ ჯანმრთელობას რეალურად ეხება. მარტო ტაშფანდური რაღაცის გახსნა, კლინიკის გახსნა თავისუფლება და რა კარგია ასრემი. აქ პოზიცია და ოპოზიციაც ერთ პოზიციაზეა და მე თუ მკითხავთ, ყველა ჩვენი ოპოზიცია არის ჩვეულებრივი ადამიანების და ჩვენი შვილების და ქართველების. ძალიან გაბრაზებული ვარ, მინდა გითხრათ, ალბათ აღელვებული ვარ, იმიტომ რომ გუშინ დავდა ინფორმაცია, რომელიც უკვე გააქრეს და დამიწერეს, რომ ცრუ ინფორმაცია არის. აი ბატონო დავით, ხო მოგაწოდეთ? კი, კი, მე თვითონ ნახე, მე თვითონ წავიკითხე ყველაფერი, კი. ხელშეკრულება 5 ფურცლიანი. არავით არის რო არ არის, ეს არის სრული სიმართლე. რას ქვია? წერაკითხვა არისია. დოკუმენტალურად არის დასაბუთებული. დოკუმენტი, რომელიც მე მომაწოდეს მშობლებმა, რომელიც ცოტა აზემოსულები, გაღვიძებულები არიან და ქათმებივით მექანიკურად არაწერენ ყველაფერს ხელს და ძალიან თქვით მეგობრებო, როცა თქვენი შვილის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს ეხება რაღაცა, ცოტა ყურადღები წაიკითხეთ. როგორც ბანკებში გატყუებდნენ და ნახევარი საქართველო ბინების გარეშე დარჩა, იმიტომ არ წაიკითხეს ხელშეკრულება. ისე მოგივათ ახლა თქვენს. ამ ხელშეკრულებაში გარკვევით მერვე პუნქტში არის ნათქვამი, რომ თქვენ მათ აძლევთ უფლებას, რომ სკოლის ექიმმა ან ექსანმა ჩაატაროს პირველადი დახმარება და ასევე პანდემიის ან ინფექციური დაავადების გავრცელების პრევენცია. ეს რას ნიშნავს? პროფილაქტიკა უფრო სწორად წერია სიტყვა. რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ თქვენ აძლევთ უფლებას, რომ გააკეთონ აცრა თქვენ გარეშე. კონსტიტუციის და ჯანდაცვის კანონით არავის არ აქვს უფლება არასრულწლოვანი ბავშვი აცრას ან ჩაუტაროს რაიმე სამედიცინო მანიპულაცია მშობლის თანხმობის გარეშე. თქვენ შეგიძლიათ დაეთანხმოთ იმას, რომ პირველადი დახმარება თქვა, თუ რაღაცა ბავშვმა გაიჭრა ან დავარდა, ტრავმა მოუვიდა, ანგული წაუვიდა, კი ბატონო, უნდა დაეხმაროს ერთანი და ერთი, მაგას თანხმობა არ ჭირდება, ეს ბუნებრივი პროცესია. მაგრამ რა შეეხება პრევენციას, აი ეს არის შეპარებული. შეპარებული და გამოდის ისე, რომ როგორც მოხდა უკვე რამდენიმე იმაში, აჭარაში, აჭარის რამდენიმე სოფელში, მივიდნენ და ასრეს მთელი ორი სკოლის ბავშვები პაპილომა ვირუსზე. როცა მშობლებმა გააპროტესტა და იჩივლეს ჩვენთან და ჩვენ სასამართლოში უნდა ვეჩვილა ამ სკოლებისთვის, მათ დაუწყეს შანტაჟი სკოლის დირექტორებმა და სხვა იმ კლასის მშობლებმა და არ მიცეს ამის უფლება და ლამის გამოასახლეს იმ სოფლებიდან.
ამიტომ ხალხი თავს იტოვებს აი ამ ჩივილზე. ამიტომ ყველა გაუხრილი თქვენ საკუთარ შვილს, თქვენ თვითონ. ჩვენ ყველაფერს ვერ მივხვდებით. Და კიდე არის რა, ეს რომ გავაპროტესტეთ, დავიწყეთ ამის გაპროტესტება. Რამდენიმე სკოლაში წარადგინეს სხვა ხელშეკრულება. ყველა რომელ სკოლაში წერია ეს და რომელში არა, რომელი რას წარადგენს. Ეს არ ვიცი ვიზია დამოკიდებული, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ხელშეკრულება ახალი, დამტკიცებული უნდა იყოს განათლების სამინისტროს მიერ და შეთანხმებული ჯანდაცვის სამინისტროდან. სამინისტროსთან. Და ახლა ვინ ცოტა აზროვნებს და მე მგონი ბატონი დავითის და ჩემი მაყურებლები მოაზროვნენ ხალხთან და არ გამორჩავდა, არ უბრალოდ ყოფას, არ გაუკეთებთ ამას, არ აიცილებთ ამ ჩემ მიმართვას. ამ თქვენ იცით რომ დღესდღეობით ძალიან ერჩიან ჩვენ გენს. უნდათ გენის გადაკეთება ბავშვებს ერჩიან, უნდათ რომ ყველა ადამიანი იყოს პლანეტაზე აწყვილი და მით უმეტეს ქართველები და ამისათვის ყველაფერი გაკეთება. ამიტომ ფრთხილად ვიყავით, გაუფრთხილდით ბავშვებს. არავითარ შემთხვევაში არ მიცეთ უფლება რომ რამე შეუყვანონ თქვენ შვილს. იმიტომ ეხლა რა შეუყვანენ არავინ არ იცის. აცრის სახელით და იგივე გედმიური აცრის სახელით რა ჯანდაბა შეუყვანენ და რას გაუკეთებენ, ამის გარანტიას ვერავი ვერ მოგცემთ. ეს იციან მარტო გლობალისტების რაღაცა პატარა ჯგუფებმა. ასე რომ ძალიან ვთქვით მეგობრებო, დაგვეხმარეთ იმაში რომ ჩვენ დაგეხმაროთ. ერთად თუ არ დავდეთ, გაგვანადგურებენ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობ თქვენ. მე კიდევ ერთხელ მივმართავ საზოგადოებას, რომ ყველა მაქსიმალურად გააზიაროთ და აქედან მივმართავ ეხლა კინწურაშვილს და მის კანტორას, არ გაბედოთ და არ დაბლოკოთ ეს ლაივი. ეს იქნება ბოლო წვეთი, აი ჩვენ სულ ყველანი მოვალთ. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ამას გაბედავთ, აი თქვენს მედიის განვითარების ფონდი რომ გაქვთ იქ სადაც თქვენ მოღვაწეობთ და იქ უკვე ჩვენ ყველა ენაზე, ინგლისურ ენაზეც მივმართავთ, აი ცენტს ან ფეისბუქის ცენტს, რა თაღლითობას ჩადიხართ აქ და როგორ ბლოკავთ სიმართლეს და ასევე მოუწოდებთ მე პროკურატურას ეს გამჭვირვალობის კანონი რომ მიიღოს, შემოწმდეს პლენად, აი ეს მედიის განვითარების ფონდი რას ხმარდება და რატომ ბლოკავს სიმართლეს. აი ეს მინდოდა მეთქვა, მაქსიმალურად გააზიარეთ მეგობრებო, რომ ეს მოსავლეების ჯანმრთელობას ეხება და ეს სასწრაფოა და ხელი რომ არ მოაწერონ მშობლებმა, სასწრაფოდ თქვათ ყველას გადაუზიარეთ და გააზიარეთ ყველა. მადლობ ყურადღებისთვის.